Ebulshi kartuli otsnebis ofistan Ebulis munitsipalitetis sopel mukhuris mosakhleobis natil sheikriba, romelis khelisuflebisagan dakhmarebas itkhobda. Rogorc shekrebilema ganatskhades 160-amde adamiani imerti svadasva rayonidan Ambrolauris rayonis sopel tulukhshi, girchi sakrepa chavida, magra mat adglobrivi mosakhleoba daupirispirda da sitqvierda fizikuri shevraqopa miaqena. Isini soplidan gamoqares imizezit rom Ambrolauris territoriaze mati tkmit kholot adglobrivebi unda dasakhnen. Իմերեթիդան ճասուլեպս մոգրեպիլի ռամդենի մետ օնագիրչի մատվե դահաց ուվնես, դազարալի բուլթա կանցխադեպիտ սոպլիս մոսախլ է ուբաստան էրթատ մատ հատգիլովրիվի պոլից է դա խելիս ուպլված դեմնիտա, սոպլշի ավտոմատ Takuzevden automat devit cheyeregebul dajgufebebi pistoletebit video da chveni dashinebebi tsadit imerlebit ore ar gamushavebt da amas rajolebit rugelebi politsias amrolavulis politsias adgilobrivi imat gverchi idga gamgebelis teli imat khemzgolobo ro chven 90% 100% tuna da sakpot rajolebi ga gamokhvares ra kakata girchi gvaizules asko da mogrefit dagvaqrevies da dagvaqzevies imat valis ეხლა ჩვენ ლაპარაკობთ ადამიანურ ერაზე და იქ ადამიანური მსახციელი იმათ არც ეს არ ქონდათ. შეურაცხყოფები იმერლების რა ვიცი რაებს არ არ გადრულობდნენ. არა ვარ ჩვენ მტრები იმგენის. ჩვენ მოყრულად გვინდა ზოგადად გადავწყვიტოთ ეს საქმე. მათ ტყიბულში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები შეხვდნენ პრობლემის მოგვარების ორგზის შესთავაზეს. პოლიტიკური და სამართლებრივი, თუმცა ისინი არც ეს არ თანხმდებოდნენ. მუხურლები ზარალის ანაზღაურებასა და რაჭველები სამსახურიდან გათავისუფლებას ითხოვდნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში საპასუხო რეაქციით იმუქრებოდნენ. აგვეწია ფაში და ამ ფაში შეაწების მერე. ამას ვიტყვი. გულა ბოდიში და დაგვიკიდეს და გამოყარეშაკი. ვიდექით იმ მიტინგებზე ფასის გაძვირების მიყავით გაჩერებული, როცა ფასი გაძვირდა რაჭის საგრებულომ და ადგილობრივებმა მეინდომეს მის შემდგომ ამ გირჩის მთლიანად თვითონ დამზადება. ჩვენც ვითხოვთ ახედან რაჭველების დათხოვნას ყველა სამსახურიდან და დასაქმდება ეს ხალხი. რაჭველი რაჭაში დასაქმდეს, ტყიბულები ტყიბულში, ეს იმათი მოთხოვნა იყო ასეთი. ჩვენ ასე გვაწყობს და ასე აწყობს თურმე იმათ საგრებულოს. ახლა ისინი ითხოვენ, რომ აქ ვიცხოვრობს რაჭველი წარმოშობის ადამიანები და დატოვონ ტყიბული და გადავიდეს რაჭაში. და ახლა ეს არის აბსურდი, ამის დაშვება როგორ შეიძლება. ჩვენ უხსნით ახლა შესაბამისად მოსახლეობას, მაგრამ გაგონება არ უნდათ. არსებობს პრობლემის გადაწყვეტის ორი გზა. ერთი არის სამართლებრივი, მეორე არის პოლიტიკური. არც ეცე აუთანხმდებიან ესენი. აი ეს ამ დავაში და კამათში ვართ ახლა. იქნებ როგორმე შევაგონოთ, რომ ცოტა ცივილიზებული მეთოდებით და ფორმებით მოუვაროთ ამ პრობლემას. მოგვიანებით ინციდენტიც მოხდა. შეკრებილებიდან ერთ-ერთმა იქვე მდგომი სოციალური სააგენტოს თანამშრომელს ლონგინჯანელიძეს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. იმის გამო, რომ მას სოციალური დახმარება მოუხსნეს. ამ ფაქტთან დაკავშირებით რამდენიმე მოჩხუბარი და დაზარალებულიც ადგილობრივ პოლიციაში დასაკითხად გადაიყვანეს. დღის ბოლოს კი აღნიშნული საკითხის გადასაწყვეტად ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი, ქართული ოცნების ადგილობრივი ოფისის ხელმძღვანელი და მუხურის თემის რწმუნებული, დაზარალებულების წარმომადგენელთან ერთად ამბროლაურის თვითმმართველობის წარმომადგენლებსა და პოლიციის უპროშახვდა. შეხვედრის შემდეგ კონფლიქტი აღმოიფხვრა და სავარაუდოდ იმერლები რაჭაში რამდენიმე დღეში უკვე გადავლენ სამუშაოდ.